სამარკო ნიშანი თათავარდანაშვილი, ხელნაკეთი ფეხსაცმელი, დამზადებულია საქართველოში. ესეც თათაა უკრაინული მოდის კვირეულისთვის. ეს კი უკვე ახალი საგაზაფხულო კოლექცია ხიარული ფერებით. Дизайнерის სტუდია დემეტრე სეზონისთვის გადაიწყო ფეხით მოდასაუყოლა და გაზაფხულის გაფერადებული კოლექცია შექმნა. Газапулис мосуастан ერთად შევეცადეთ რომ ბალავფეროვანი ყოფილიყო. Გავითვალისწინეთ აქტუალური ფერები და არის რუხი, წითელი, შავი. Кибис ქვეშ სარდაფში პატარა სახელოსნოდან დაწყებულ ისტორიას დღეს უკვე 50-მდე ადამიანთან ერთად ახალ შენობაში აგრძელებს. Სახელოსნოში პოდიუმი, საცხოვრებელი და სასწავლო კაბინეტები, ჩოგბურთის კორტები, აუზი და თანამედროვე კოლეჯის ის ატრიბუტები იქნება, რაც მომავალი დიზაინერების პროფესიონალიზმისთვის გახდება საჭირო. Ფიქრობ, რომ ცოტა ხანში აქაურობა გახდება ძალიან პრესტიჟული სასწავლებელი. მინდა რომ ჩემო კოლეგა დიზაინერებს მომბაძონ, შემომიერთნენ და ჩემთან სასწავლებელში პედაგოგიური მოღვაწეობა დაიწყონ და ერთად გავზარდოთ მომავალი თაობა საქართველოში. ლუიზა დეიდა თათასთან იმ დღიდან მუშაობს, როცა პირველი ფეხსაცმელი შეკერა. ახლა საქმეს სხვებს ასწავლის. მალე ახალი მოსწავლეები ეყოლება სექტემბრიდან თათავარდანაშვილის საავტორო კოლეჯი პირველ სტუდენტებს მიიღებს. სარემონტო სამუშაოების პარალელურად მაისში დიზაინერი აკრედიტაციაზე ზრუნვას დაიწყებს. კერძო ლიცეუმი კოლეჯის ტიპის სასწავლებელი იქნება, სადაც სტუდენტები 16 სპეციალობის შესწავლის შემდეგ შესაბამის სერტიფიკატს მიიღებენ. 12 წელია მე თათასთან ერთად მუშაობ. ეს შენობა ნაგებობა გადმოგვეცა 6 თვეა და პირველი დღიდანვე უკვე გარემონტდა ჩვენი სამუშაო ოთახი და დაივიწყეთ მუშახელის გადამზადება. თათავარდანაშვილის სახელოსნო პროფსასწავებლის გახსნამდე კერძო და სერიულ კოლექციებზე მუშაობს. საფეიქრო მსუბუქი მრეწველობის სეგმენტის განვითარების მიზნით, რომელსაც მოდა ქვია, დიზაინერი ახალი თაობის გაზრდას აპირებს. იმისთვის, რომ ხელნაკეთი ფეხსაცმელი უფრო ფასეული გახადოს. სპორტული, კლასიკური, ქალის, მამაკაცის, ყველა ზომის და რაოდენობის. საერთო მხოლოდ ერთი აქვთ. თათა ვარდანაშვილი.